უკრაინაში აღმოსავლეთის ფრონტზე ვითარება მწვავდება. ქვეყნის პრეზიდენტი აცხადებს, რომ რუსული მხარე სულ უფრო მეტ ჯარისკაცს გზავნის ბრძოლის ველზე. ომის დაწყებიდან ერთი წლის თავზე კიევში მოსკოვის მასშტაბურ შეტევას ელიან. პრეზიდენტმა ზელენსკიმ ამის შესახებ თავის ყოველდღიურ მიმართვაში ისაუბრა. ჩვენ ხედავთ, რომ ვითარება იძაბება ფრონტის ხაზის სხვადასხვა ნაწილზე. ასევე იზრდება წნეხი საინფორმაციო სფეროში. ურთულესი მდგომარეობაა დონეცკის რეგიონში, სადაც მძიმე ბრძოლები მიმდინარეობს. თუმცა, როგორიც წნეხიც არ უნდა იყოს მათი მხრიდან, ჩვენ ყველაფერს უნდა გავუძლოთ. კრემლში აცხადებენ, რომ უკრაინული მხარე ქალაქ კრამატორსკში პროვოკაციას გეგმავს. თავდაცვის სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით, კიევი ქალაქის სამედიცინო დაწესებულებებზე თავდასხმასა და შემდგომ მოსკოვისთვის გადაბრალებას აპირებს. რუსული ძალები აღმოსავლეთში წინ მიიწევენ. უკრაინა კი დასავლეთს მოუწოდებს დროულად მიაწოდოს დაპირებული იარაღი. კიევში ფიქრობენ, რომ მოსკოვს სურს მთლიანად ჩაიგდოს ხელში ინდუსტრიული დონბასის რეგიონი და სამხრეთი ნაწილი. მათი მიზანია გააფართოვონ სახმელეთო დერეფანი ოკუპირებულ ყირიმამდე.